დილამშვიდობის. ყველას გაინტერესებს. ყველას შეგვეხება უახლოეს მომავალში. დიდ თუ პატარა. პირველ რიგში მიხარია რომ ეს რუბრიკა სახელად მშობლობა გრძელდება, იმიტომ რომ ძალიან დიდია ხოლმე მშობლების გამოხმაურებაც, ინტერესიც და ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ცნობიერება ავამაღლოთ ბავშვებთან, მათ ჯანმრთელობასთან, განვითარების ეტაპებთან და ასე შემდეგ დაკავშირებულ საკითხებზე. რაც შეეხება დღევანდელ თემას, დადგა შემოდგომა, მართალია ჯერ ამით არაფერი ეტყობა საკმაოდ ცხელა, მაგრამ ეს ხელს არ უშლის იმას, რომ ვირუსები სწრაფად გავრცელდეს. მით უმეტეს ქალაქში, როდესაც დასასვენებლად წაყვანილი ზოგიერთი ბავშვი ზღვიდან ჩამოდის, ზოგი მთიდან ან სოფლიდან ბრუნდება, ერთად ხდება სხვადასხვა ტიპის ვირუსის კონცენტრაცია, რაც შემთხვევების გაზრდას უწყობს ხელს. ყველას თავისი მეთოდი აქვს თუ როგორ აიმაღლოს იმუნიტეტი, ბევრი ადამიანი შემოდგომას ვიტამინებით მომარაგებული ხვდება, ზოგიერთი კვების რაციონს ხლის, მოკლედ, რა არის სწორი? რა გამოწვევებია წელიწადის ამ სეზონზე და როგორ მართოთ ბავშვის მდგომარეობა ვირუსის დროს? ივან ეჩხაიძე მინდა წარვუდგინო ჩვენს მაყურებელს, იაშვილის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორია ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის, ბატონო ივანე. დილამშვიდობის. საინტერესოა შემოდგომა ყველა სეზონს თავისი გამოწვევა აქვს. შემოდგომაზე რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა? რა სახის დაავადებები არის ხოლმე ამ დროს ყველაზე აქტიური? ერთი რაც მინდა თავიდანვე აღნიშნო, კალენდარული შემოდგომა ყოველთვის არ ემთხვევა სამედიცინო თუ შეიძლება ასე ითქვას შემოდგომას, იმიტომ რომ ამის უკან დგას პირველ რიგში ამინდის ცვლილება. აი ის რა თქვენ აღნიშნეთ, უფრო ბევრი ადამიანის, ბევრი ბავშვის თავმოყრა და დახურულ სივრცეში ძირითადად უკავშირდება უფრო მეტ სიცივეს, უფრო მეტ წვიმიან ამინდს, უფრო დაბალ ტემპერატურას, რაც საბედნიეროდ საქართველოში სექტემბერში არასოდეს არ არის. ასე რომ სექტემბერი ამ მხრივ არის გაგრძელება ზაფხულის სეზონის და ის რასაც ჩვენ შემოდგომას ვეძახი და ველოდები, ცოტა გვიან დაიწყება ჩვენ ოქტომბერი, ნოემბერი ალბათ, როდესაც უკვე რეალურად ვიფიქრებთ აი ვირუსების მატებაზე და ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა მოლოდინი ყოველთვის ერთი და იგივეა. რესპირაციულ ვირუსებს სკოლა, ბაღები, სადაც ბავშვები შედიან უკვე შენობაში, უამინდობის დროს უფრო მეტ დროს ყოფენ დახურულ შენობაში და ალბათ ეს იმკის მერე იმ ნოემბრის სამედიცინო შემოდგომას. თანხვედრა აი ამ ორი მოვლენის რესპირაციული ვირუსული ინფექციების გააქტიურება და ბავშვების თავმოყრა დახურულ სივრცეში, ეს არის ზუსტად ის, რაც ჩვენ გვეშინია ველოდებით ვაფრთხილებთ მშობლებს და ალბათ სადღაც ოქტომბრის ბოლოს ნოემბერში იქნება ამისი უფრო მეტი აუცილებლობა რომ ეს საკითხი იყოს ყველასათვის აქტუალური, თუმცა ეს ხელს არ უშლის მზადებას. აი ის რაც მნიშვნელოვანია და ჩვენ ყოველთვის მიგვაჩნია რომ არის ერთ-ერთი მთავარი არის შემოდგომა ზამთრის სეზონისთვის ბავშვების მზადება. ეს არის ძირითადი საკითხი და ამიტომ ამ მხრივ ალბათ მშობლების ინფორმირება ერთ-ერთი მთავარია. აი როგორ ვემზადებით, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია რომელიც მე ვიცი მაგალითად ვიტამინოთერაპიას უტარებს ბავშვს. ზოგიერთი ამჯობინებს ჰაერი გამოუცვალოს, მთაში წაიყვანოს, ხმაზე წაიყვანოს ვთქვათ და ამით სჯერა ყოველ შემთხვევაში და ცდილობს რომ იმუნიტეტი აუმაღლოს. ზოგისთვის იგივე სეზონური ხილია, ვთქვათ, მნიშვნელოვანი და სხვა პროდუქტის დახმარებით ცდილობს ამ იმუნიტეტის მოძლიერებას. რა თქვენ ჩამოთვალეთ, ყველაფერი არის საჭირო და მნიშვნელოვანი. ოღონდ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ესეთი მოთხოვნა, რომ ხომ არ არსებობს რაიმე მედიკამენტი, რომელიც ამ იმუნიტეტს ისე აამაღლებს, რომ ბავშვი ავად არ გახდება. მშობლების ძალიან დიდი ნაწილი სწორედ ამას იტყვის. იქნებ რაიმე მედიკამენტი შევარჩიოთ, რომელიც იმუნიტეტს აამაღლებს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ერთ-ერთი მტკივნეული საკითხია, ვინაიდან ამ კითხვაზე ყოველთვის გვაქვს ნეგატიური პასუხი, არ არსებობს ისეთი მედიკამენტი, რომელიც თქვენ ბავშვს მისცემთ და ის ავად არ გახდება ვირუსული ინფექცია იქნება თუ ბაქტერიული. ასე რომ აქ ჩვენ ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, დაწყებული კვებიდან და აქ რა თქმა უნდა ვიტამინები, მდიდარი საკვები ერთ-ერთი მთავარია. და გაგრძელებული ფიზიკური აქტიურობით, რაც სამწუხაროდ ბოლო წლებში არის სერიოზული პრობლემა, ვინაიდან ფიზიკური აქტიურობა ჩანაცვლებულია ელექტრონული მოწყობილობებით. ეს არის ძალიან ცუდი, ძალიან ცოტა ბავშვი ხვდებით, რომელიც პასუხობს ამ კითხვაზე, რომ მე მაგალითად ყოველდღე 1 საათი ვარ ეზოში, ქუჩაში, აქტიური სპორტით თუ რაღაცით დაკავებული. სამწუხაროდ რეალობა თქვენი წინა სიუჟეტიდან გამომდინარე იმდენია ცდუნება სოციალური მედია ის რაც ახსენა წინა რესპონდენტმა ის მარტივი თავშესაქცევი. თავშესაქცევია მარტივი და მარტივი არჩევანია ბავშვებისთვის და სხვათა შორის მშობლისთვისაც. მშობლის უფრო
კომფორტულია, იჯდეს ბავშვი. მის თვალწინს არაფერს არ აფუჭებს, არის დაკავებული თავის საქმით, თუმცა მას თავისი უამრავი გვერდითი მოვლენა აქვს. დიახ. თქვენ ახსენეთ კვება. აი რა უნდა მიიღოს ბავშვმა? ეს არის თქვათ ბევრი მშობლისგან მე მომისმენია, რომ მისი შვილი არ არის კარგი მჭამელი, მაგალითად არ ჭამს ხორცს, რაც მნიშვნელოვანია ჯანმრთელობისთვის, ხო? არ ჭამს წვნიანს, რაშიც მოხარშული ბოსტნეულია. რაღაცნაირად არის თქვათ ის შეხედულებაც, რომ ჯობია ცოცხლად ჭამოს ბოსტნეული ცხილიც. შეგვიძლია რაღაც აი რაციონის მოდელი დავასახელოთ, რომელიც კარგია იმუნიტეტისთვის. კი, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მთავარი საკითხია, სრულფასოვანი კვება არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი კარგი იმუნიტეტის. არ არსებობს კარგი იმუნიტეტი დარღვეული და არა სათანადო კვების ფონზე. ამიტომ აქ რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ბევრი ფაქტორი, პირველ რიგში ვიტამინები ახსენეთ რამდენჯერმე. ვიტამინებს რა თქმა უნდა თავისი დიდი როლი აქვს იმუნიტეტის ფორმირებაში. სხვადასხვა ვიტამინები, A ვიტამინი, B ვიტამინი, C ვიტამინი, D ვიტამინი, დიდია ჩამონათვალი. ვიტამინის უკან დგას ორი რამ. ერთი მივიღოთ თუ არა ხელოვნურად ეს ვიტამინი, რასაც ასევე ითხოვენ, რაიმე მულტივიტამინი ხო არ დავალებინოთ ჩემთვის და მეორე შევთავაზოთ ამისი სწორი და ერთადერთი ალტერნატივა კვება. კვების შერჩევარი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სხვადასხვა ვიტამინს სხვადასხვა წყარო აქვს. არსებობს ვიტამინი მაგალითად რომელიც ხო კვება არის უპირატესი. აუცილებლად კატეგორიულად ესეა, კვება არის უპირატესი. მართალი ხართ ვერ ნახავთ ბავშვს ძალიან იშვიათია ბავშვი, რომლის კვებით შობელი კმაყოფილია. შობს ყოველთვის უფრო მეტი უნდა, მაქსიმალისტია და ის ითხოვს, რომ ყველაფერი მიიღოს, წვნიანი მიიღოს, ბოსტნეული მიიღოს, ხილი მიიღოს, რძის პროდუქტი მიიღოს. ყოველთვის ესე არ არის სამწუხაროდ, იშვიათია ესეთი ბავშვი, მაგრამ ჩვენ რაღაც ბალანსი უნდა დავიჭიროთ, ეს ბალანსი არის ერთ-ერთი მთავარი. აი თუ ისე დავუბრუნდებით, რა უნდა იყოს სრულფასოვანი კვება, აქ ჩამონათვალი არის ისეთი, რომელიც ყველა მშობლისთვის მისაღებია. მაგალითად, რძის პროდუქტები. მაგალითად, ხილი და ბოსტნეული რაც შემოდგომაზე ძალიან საჭირო და მაგალითად ხორცი. ეს ისეთი პროდუქტებია, რომლის უკან დგას სხვადასხვა ვიტამინი და რომელთა გარეშე სრულფასოვანი იმუნიტეტი არის შეუძლებელი. ამიტომ აქ ალბათ გავაკეთოთ რაღაც ისეთი ოქროს შვალედი იყოს მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც. როდესაც ლაპარაკობთ მაგათ A ვიტამინზე, A ვიტამინი ძალიან ბევრია თევზში, ხორცში, კვერცხში. არ არის სავალდებულო ყოველ დღე მიიღოს ბავშვმა და ჩვენ ჩავთვალოთ რა ხან ყოველ დღე არ იღებს ის კვება დარღვეული. არც დიდი ულუფების მიღება აუცილებელი ვიტამინების წყარო და შესაბამისად იმუნიტეტის გაძლიერების შესაძლებლობა შეიძლება იყოს ბალანსირებული კვება, მაგრამ ეს რაოდენობასთან დაკავშირებული არის, უფრო ხარისხთან ასოცირებული. ამიტომ ეცადეთ რომ დაიცვათ ეს ბალანსი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე თითეული აი ამ ინგრედიენტის დანიშნულებას. ხილი და ბოსტნეული ხელს უწყობს ნაწლავთა მოქმედებას რეგულარულად. თუ თქვენ იქნებით მხოლოდ შალსაკვებზე, რძის პროდუქტები, ხორცი ნაკლები იქნება, სითხე ნაკლები იქნება, ბოსტნეული და ხილი ავტომატურად უნდა ჩათვალოთ, თქვენ უნდა იყოთ მზად, რომ ბავშვს ექნება შეკრულობა. და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელიც კვებასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის ბალანსირებული კვება, ყველა იმ შემადგენელი ძირითადი პროდუქტის მიღებით. ეს არის იდეალური მდგომარეობა მშობლისთვის, როდესაც მისი შვილი კარგებს ყველაფერს რაც მას იკვებება. იცით რა მაინტერესებს? არის საკვები, რომელსაც მესმის რომ დროთა განმავლობაში მშობლების ცნობიერება უფრო და უფრო იზრდება, მაგრამ აი მაგალითად ერთმანეთს თუ კი რკინას და კალცის შემცველ საკვებს ბავშვს ერთდროულად მივცემთ, ერთმანეთის ხელს უშლის, ასე ვთქვათ, ხო, ეს შეწოვას მაგალითად კალცი უშლის რკინის შეწოვას, მაგრამ კარგია თუ C ვიტამინთან ერთად მივცემთ და ეს უფრო ხარისხიანს გახდის ამ ნიუანსებში ჩასვლა იყოს აუცილებელი, არ არსებობს კვება, საკვები პროდუქტი, რა თქმა უნდა. საკვები პროდუქტის განხილვა, რომ ისინი ერთმანეთთან წინამორბედობაში იქნებიან, არასწორია, ვინმე არ არსებობს პროდუქტი, რასაც თქვენ ამბობთ, რომ აი თქვათ არ შეიძლება ხორცი მიიღოთ ბოსტნეულთან ერთად, იმიტომ რომ შემადგენელი ნაწილი ერთმანეთთან კონფლიქტში. ხო, აი ბროკოლი მაგალითად და ნამდვილად არ არის ესე, ყველაფერს თავისი ადგილი, ყველაფერს მონელება ხდება და ათვისება ხდება, ასე რომ არა. უნარია აქვს ჩვენო პროგრამაში. ესეთი დეტალიზაცია ალბათ უფრო სპეციფიური სიტუაციების დროს შეიძლება მოხდეს, როცა აი თქვენ მონელების პროცესებია დარღვეული. მაშინ შეიძლება იქ იმას შესთავაზოს, რომ აი გარკვეული საკვებისაგან ცოტა ხანი თავი ავირიდოთ, მაგრამ არა ისე, რომ ჩვეულებრივი ჯანმრთელ ბავშვს ესე დაულაგოთ კვება, რომ მივჩავიდეთ მინერალებში და მინერალების ურთიერთქმედება განვიხილოთ, ეს ზედმეტი იქნება ნამდვილად. მაგრამ მე თუ კვებაზე ვსაუბრობთ, ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ გვერდი აუაროთ ტკბილეულს, აი მთავარი გამოწვევა, რაც ყველა მშობლის დღის წესრიგში მაინც დგას ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან რთულია ბავშვებს პატარებს აუგრძალო ის, რაც ახარებთ, ახალისებთ და ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ არ მივაჩვიოთ.
რაც გვიან შემოვა ალბათ. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა, ჩვენს შემთხვევაში ძალიან გვიან შემოვიდა ტკბილეული ჩვენს ცხოვრებაში, მან ისეთი ფურორი მოახდინა, რომ ახლა უკვე აი კიდევ უფრო რთულია ახლა ამის მართვა, ხო? კი, ამ ყოველთვის მართვა ძალიან რთულია. რაღაცნაირად ზომიერების დაცვა არის ძალიან რთული. ერთადერთია, რაზეც ოჯახში მაქვს კონფლიქტი. მოკლედ, ბავშვს მოარიდეთ მშობლების ტკბილი. პრობლემები. ყველას პრობლემა აქვს და რა თქმა უნდა ამას თავისი გამართლება აქვს, იმიტომ რომ ტკბილეულით მდიდარი რაციონი ყოველდღიური ნამდვილად არასასურველი. თუმცა აქ მეორე მხარეა მნიშვნელოვანი. აი ჩვენ გვაქვს ესეთი ადრე იყო ესეთი მოდელი კვების პირამიდა. კვების პირამიდის ზემოთ იყო ის პროდუქტი, რომელიც ნაკლებად უნდა მიეღო ბავშვს და იქ იყო ზუსტად ტკბილეული. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა რა მიეღოს. თქმა უნდა. თუ თქვენ შესთავაზებთ ბალანსირებულ სრულფასოვან კვებას, კატეგორიული აგრძალვა, თუნდაც კონფეტი იქნება, შოკოლადი იქნება თუ სხვა სახის ტკბილეულის ნამდვილად არ იქნება სწორი. ესეც აუცილებელია ბავშვის. თავარია რა დოზით იღებს, ხომ არ არის ტკბილეული კვების ჩამონაცვლებელი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ სრულიად აგრძალვა არასწორია, არც საჭირო არ არის და ფიქრობ აქ ზომიერების დაცვა, ოღონდ ეს ძალიან რთული. ყველა ბავშვისთვის ახლა არჩევანი სუფ შესთავაზებთ კვერცხთუ ტკბილეულს, ერთ მაგრამ იმუნურ სისტემაზე ტკბილეული ზოგადად ახდენს ბატონო ივანე გავლენას. მარტო იმუნურზე არ არის აქ ლაბორატორია ზოგადად იმ ნივთიერებათა ცვლაზე, რომელსაც ჭირდება გლუკოზა, ასე რომ ამის გარეშე წარმოუდგენელია თქვა თუ იდეალური ბავშვი ესეთი სახით დავხატოთ, რომ არ უნდა მიიღოს ტკბილეული, თქვა კვირაში არც ერთი დღე, ან ერთი დღე კვირაში არასწორი იქნება. ჩვენ გვაქვს კატეგორიული აგრძალვა ტკბილეულის უბრალოდ ტკბილის გარკვეული ფორმის, მაგალითად გაზირებული ტკბილის სასმელი. აი ეს სხვა ამბავი. ამის უკან არანაირი დადებითი არ ადგას, ამის უკან ძალიან ბევრი რამ არის ნეგატიური კოფეინის შემცველობიდან დაწყებული, უშუალოდ შაქრის მაღალი შემცველობით დამთავრებული სხვა თემა არის. მაგრამ მურაბა, ჯემი, თუნდაც იგივე შოკოლადის გარკვეული ფორმები, ამისი აგრძალვა არანაირად არ იქნება სწორი. სასმელთან მიმართებაში ბოლო პერიოდში რასაც ვუყურებ, მშობლები მეტად გათამამდნენ, მოდუნდნენ, არ ვიცი და თითქოს აი ვხედავ პატარებს, რომლებიც პატარა ასაკიდან ესე მიირთმევენ ყოველდღიურ რეჟიმში, მათ შორის გაზიან სასმელსაც და აი ახლა ძალიან მენიშნა თქვენი ეს კომენტარი, რომ აქაც სიმწრილე მართებს და ზომიერე. ფორმებიც მრავალფეროვანი გახდა, ენერგეტიკული სასმელი. ენერგეტიკული სასმელის გარდა სპორტული სასმელი, რაც იყიდება და აგრძალული არ არის. ყველაფერი ამის უკან დგას მართლა ძალიან დიდი რისკი, ეს პირველი შეეხება კოფეინის მაღალ შემცველობას და შაქრის მაღალ შემცველობას. ასე რომ სულ სხვა თემაა, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული, იმიტომ რომ იყიდება, მიმზიდველია, ძალიან ლამაზი ეტიკეტი აქვს, თვითონ ფორმა სხვა არის, ენერგეტიკული რა უნდა იყოს ამაში ცუდი. ბავშვს ენერგიას მისცემს, მაგრამ სამწუხაროდ ესე კატეგორიულად ესე არის. კეთილი და ბოლოს მინდა გიკითხოთ აუცილებლად, აი ახლა რა ვირუსები ციркуლირებს, იმიტომ რომ მშობლების ჯგუფში დამეთანხმებით, რომ მუდმივად ერთი და იგივე სიმპტომები, მუდმივად თქვათ ერთი და იგივე სახის პოსტები გვხდება ხოლმე, რომ აი ბავშვი ასეა და რა ვქნა. რა სახის ვირუსია ახლა უფრო მეტად გავრცელებული და არის რაიმე ისეთი, რასაც ცოტა საშიშის სიმპტომი აქვს და მეტად სჭირდება დაკვირვება. ბოლო სტატისტიკა, რასაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი გვაძლევს, მიუთითებს, რომ ეხლა უპირატესი ვირუსი საქართველოში არის ჩვენთვის ნაცნობი კორონავირუსი. კორონავირუსი ეხლა შეადგენს 70%-ზე მეტს რესპირაციული ვირუსების, რაც დადასტურებულია ლაბორატორიული კვლევით. ეს ერთი მხარეა, მაგრამ აი ეს არის ყველაზე მთავარი კითხვა ამ ვირუსებს შორის, იგივე კორონავირუსი, ხო არ არის საშიში. საშიში ჩვენ გულისხმობთ გართულებით მიმდინარე ვირუს, რომელიც დროსაც საჭირო ხდება ბავშვის საავადმყოფოში მიყვანა. საბედნიეროდ არა. ყველა ვირუსი, რომელიც ხა საქართველოში ციркуლირებს, არის მსუბუქი და საშუალო სიმძიმის დაავადების გამომწვევი, მომატებული მიმართვიანობა ამბულატორულ ქსელში შეიძლება იყოს კორონავირუსით გამოწვეული ან სხვა ტიპის ვირუსი, მაგრამ არა სტაციონარში. კი ბატონო. არ გაზრდილა ბავშვების რაოდენობა, რომელთაც მძიმე რესპირაციული ვირუსული ინფექციები აქვს, ასე რომ არ შეგვაშინოს ამ კორონავირუსმა. ზუსტად ის ფორმა არის, ის ვარიანტია ომიკრონი, რაც იყო, რომელსაც არ აქვს საბედნიეროდ უნარი გართულების გამოწვევებს, ასე რომ კორონავირუსია, მაგრამ ის ვირუსი, რომელიც საბოლოო ჯამში გაციებას იწვევს და არა უფრო მეც. კეთილი, რატომღაც ენტეროვირუსს ველოდებოდი, მაგრამ ჩემთვის მოულოდნელობა იყო აი ეს სტატისტიკა. პერიოდი და სეზონი მეტნაკლებად გადავედი. ეხლა უნდა მოვემზადოთ გრიპის სეზონისთვის. ყველაზე მთავარი ჩვენს არის გრიპის სეზონისთვის სწორი მომზადება. კი ბატონო. კეთილი, მადლობა. დიდი მადლობა თქვენ.